მივესალმები ჩემ ძვირფას მაყურებელს, მსმენელს და საზოგადოდ ერთი რამის თქმა მინდა, რომ რაღაც ოჯახური სიტუაცია უკვე ისეთ საზოგადოება მეხმიანება რაღაცებს გვაქვს ხოლმე ვჭორაობთ ერთად როგორ ჯობია, რანაირად ჯობია. ეს გადაცემა რომ აქტუალური იყოს ყოველთვის და არ ითქვას ის რომ არ შევჭამა რა ამ კორკოტამ თავიგა. მე იმ ხალხს ზე არ ვლაპარაკობ ვინც შემჭამას რო იტყვის ეხა ნათელია რომ ვინ შევჭამე. შევჭამე ის და იმას არ სიამოვნებს ჩემი ნალაპარაკები, როცა ცხვირპირში სიმართლეს ვეუბნები და რაღაცას წარმოადგენენ თორე. ნავით ჩვეულებრივ ადამიანებს, ჩვეულებრივ მოგვტოვებს ძალიან კარგად ესმით ის რაზეც ვლაპარაკობ, რა სიდუხჭირეც არის. გაჭირვებაა დღეს საქართველოში. შეიძლება ვინმე მითხრას, რომ აი გაჭირვება როგორ არის კორკოტ რესტორნები სავსეა, ის არის, ეს არის. გაჭირვება, სულიერი გაჭირვება გვაქვს, ჩემო დებო, ჩემო ძმებო, ჩემო მამებო, ჩემო შვილებო. რა უნდა გითხრათ, აბა? ერთი გული იმაზე მტკივა, რომ ერთმანეთის გატანა, აი, სადაც კი ხვდები რა წრეშიც, როგორც არ უნდა იყოს, ჩემხელები, ჩემზე ოდნავ უმცროსი თაობაც მისტირიანი, უფროსები ხო მისტირიან და იმ ძველ წლებს, სადაც ადამიანები ერთმანეთს უბრალოდ აი გაგებით ეკიდებოდეს, ხო არამეზე კი არ იყო. როგორ შეიძლებოდა რომ რამე კერძი მომზადებულიყო ოჯახში და არ დაეწყოთ ფიქრი იმაზე, რომ ვიღაცას თუ უჭირდა, იქ რაღაცას ლამაზი ფორმით მიაწოდებდნენ, რომ აი ერთი გასინჯე რა ძმურად რა, ისეთი რაღაცა კაი გამოვიდა, მე მგონი და ისე მიაწოდებდნენ, სიკეთე ისე უნდა გააკეთო, რომ შენ თვითონ არ დაითრგუნო, ის კი არა რომ ის დათრგუნო რაღაცა რა, აი რაღაცა ლამაზად მაგაზე საფიქრალი გვაქვს ჩვენ. რაზე ვფიქრობთ ეხლა რომ სიკეთე გაუკეთოთ ერთმანეთს? ერთი ვირთხებივი თუ რამეს ვინმე დაითრევს სახში წააცანცარებს, რომ კარგად დაიმარაგოს, რომ მოიმარაგოს, რომ ხვალინდელი დღე რო გათენდება რა იცი რა ხდება როგორ. ნეტა რას ფიქრობს ჩემი ერთგული მაყურებელი ხვალინდელ დღეზე? როგორ წარმოუდგენია სად უნდა დადგეს ქართველი კაცი, რომ ჩემა ქვეყანამ ნორმალურად და კარგად იცხოვროს. ჩაერთეთ ჩემო დებო, ჩემო ძმებო, ჩემო უმცროსებო, რომელიც ძალიან გვტკივა დღეს, იმიტომ რომ როგორ მინდა რომ საუკეთესო ახალგაზრდები იყოთ. ხართ კიდევაც გონი არა, ხართ, მაგრამ რაღაცა დახვეწეთ, კიდე აი დახვეწა გაკლიათ, რომ აი ამ უფროსმა სხვანაირად ვერ შხამიანხა გნიდებს ვეძახი მე მაგათ, გნიდებს. ამ უფროსმა გნიდებმა რამეში არ მოგატყუილონ რა. აი მინდა რომ საუკეთესო აი ბიჭები და გოგოები იყოთ, რომ ცოდნაც იცი როგორა გაქვთ, მე ვერ ვიტყვი რომ სათანადო ცოდნა კი გაქვთ, მაგრამ ჩემ პერიოდში უფრო მეტი ინფორმაცია ქონდა. ხო ჩაკეტილები ვიყავით, რკინის კედელი იყო და იქით არ გვიშვებდა არავინ, მაგრამ იმდენ რამეს გვასწავლიდნენ სკოლაში საშუალო განათლება, რასაც თუ ნორმალურად სწავლობდი, საკმაოდ განათლებული ადამიანი იყავი რა. მოდი ზარი მაქვს ეთერში და დავიწყოთ, აბა შეუტიოთ დღევანდელ დღეს და გელოდებით რა ერთი თქვენი აზრი მაინტერესებთ, როგორ გესახებათ რა ეს დაძაბულობა, იქ მithome სუ დრამატურგიაა ყველაფერი აბსოლუტურად რა. ესენი დგავენ რომ ჩვენ ევროპა ჩაკეტავს ამას, ამათ ნახე რა უქნას, ამათ ამერიკელების იმედი აქვს. ჩვენ რა უქნათ, ჩვენ გითხარით რა უქნათ, როგორ მოვიქცეთ რა. როგორ მოვიქცეთ, ერთმანეთს რომ მოგვატყუე და მეორემაც. აი რა გავაკეთოთ, მითხარით რა. ზარი მაქვს ეთერში მობრძანდით. კორკოტ. ბატონო. გეთანხმები. ერთმანეთს მოგვატყუა, მეორემაც მოგვატყუა, მესამემაც მოგვატყუა და მოტყუებულები ვართ. და კიდე ერთი საკითხია.
რომ ქართველი ხალხი თავის დონით წინ არის პოლიტიკურ სპექტრზე. და ეს უბედურება ჭირს ქართველ ხალხს, რომ ის პოლიტიკური სპექტრი ვერ აკაჭავს და იტანჯება ეს ქართველი ხალხი. მე მაინტერესებს ერთი რაღაცა თქვენგან. როგორ უყურებთ მონარქიას, მონარქიის აღდგენას და შეიძლება ხვალვი არ იყოს, მაგრამ გამოსავალი თუ არის მონარქია. რამე თუ არ გახვიდეთ ეთერიდან შემოგევლეთ და ცოტა ამ რეჟიმში ვილაპარაკოთ. რამე თუ საქართველოს ოდითგანვე მონარქიულად ცხოვრობდა და მეფე ღვთითკურთხეული არსება იყო და რაღაცებს ყავდა სუსტი მეფეებიც, მაგრამ ძირითადად ძლიერი მეფეები ყავდა რა, რასაც ისტორია გვასწავლის და გვანახებს და მაგ პერიოდში მე მგონი საქართველოს ყველაზე კარგად ცხოვრობდა. თუ რაღაცა სასწაული არ ხდებოდა და ურდოები და ისინი არ გვეტაკებოდნენ და იმ დროსაც რახან ქრისტიანულად ცხოვრობდა ჩემი ერი და მეფეც ქრისტიანი ყავდა, ისეთი ქრისტიანი, რომელმაც ზუსტად იცოდა, რომ ღვთის წინაშე ებარა თავისი სამშობლო, აი ეგეთი კაცი რო ყავდა მეფეთ, მაშინ არაფრის არ ეშინოდა. შეცდომები ვის არ ქონდა. დავით აღმაშენებელმა ვაგერ აქ დამგზალეთ, რომ ყოველმან ქართველმან დამადგას ფეხიო. დავით აღმაშენებელი მაგას რო იტყვის და დღევანდელი სიმონები რო არიან, ისინი რო რაღაცას ბლატაობას დაიწყებენ საქართველოს სიყვარულზე, არ ყოფილა საშველი მაშინ და საერთოდ რა. აი ეს არის ჩემი აზრი. მონარქიამდე უნდა მივიდეს გონებრივად ქართველი კაცი. ისევ დაუბრუნდეს იმას. არა, მონარქიამდე ქართველი ხალხი გარკვეულად არის მისული, მაგრამ პროპაგანდა არის ისეთი. გაიგე? რომ ვითომ ეს ყველაფერი სულ ნოლზია, რომ მუშაობდა სპეცსამსახურების სპეციალურად ამ ოჯახების ამ დინასტიის. რასაკვირველია, მუშაობდა კი არა. ამიტომ ესე უნდა შეეხედოს ამ საკითხს და მონარქია თუ არა სიკეთეს, მეც არაფერს არ მოუტანს ამ ქვეყანას. განსაკუთრებით კონსტიტუციური მონარქია, რადგან ესე თავზე ისა, აღარც ბიძინა ივანიშვილს გადაიხტუნებს მეფე, აღარც სააკაშვილს გადაიხტუნებს, აღარც შევარდნაძეს გადაიხტუნებს და ნელ-ნელა დაბალანსდება ეს ჩვენი ნახე ჩემო ძმაო, საქმე უბედურება ჩვენი კიდე რაშია. მონარქად დღეს შეიძლება ისეთი ტიპი იყოს, თავისი გვარი და მოდგმით, რომელიც ესპანეთში გაიზარდა, სადღაცას გაიზარდა და საერთოდ აზრი არ არის რა თუხთუხი მიდის საქართველოში. აი გააცუდი რა. კორკოთ, როგორ აგონია შენ რომ ესე იგი პატრიარქი ეგეთ რამეს დაუშვებს, რომ ვიღაცა ტიპი მოვიდეს საქართველოში? არა, პატრიარქმა თავის დროზე მე ვიცი რას თქვა და არა მაქვს შორს ურთიერთობა, აი მაშინ ბრძანა რომ უნდა აირჩეს მომავალი მონარქი და გაიზარდოს ქართულათო. მე არ ვიცი დღეს იზრდება თუ არა ქართულად ვინმე რა. პირდაპირ ეხა ესპანეთში აბა პატრიარქი ხაერზე არაფერს არ ალაპარაკობს. არა, ვიცი შემოგევლე, მაგრამ დღეს მე არ ვიცი ეხა თორე თუ გაზრდილი არის ქართულ ვიღაცამ რომელმა ადამიანმა რომელმაც თქვა 20 წელი ესპანეთში იცხოვრა და თავისი იშტა ქონდა და თავისი რაღაცა სხვადასხვა ცოტა ძნელია რომ საქართველოს მეფეთ აღიარონ. ხოდა მაგას გეუბნები ზუსტად რომ ესე იგი ვინც ესპანეთში იცხოვრა ისინი რო არ გამოდგებოდნენ მეფეთ იმიტომ დატორმუზდა ეს საკითხი და საქართველოში ვინც გაიზრდება ალბათ ისავად ახდე რა. შენ პირ შაქარი ძმაო რა ჯობია მე გეუნები პირდაპირ რა. მე ხა პრეტენზიაც არ მაქვს რა ჩემი მოდგმა ქიზიყიდან იყვნენ და თქვათ გლეხები იყვნენ კი ბატონო მაგრამ ჩვენ მაშინ ქიზიყში რა ბატონობა რის ბატონობა სიმართლე იყო ყველაზე დიდი ბაირაღი რომელიც ფრიალებდა ყველა ოჯახზე ეს ჩემზე უკეთესად ყველა მიცის ხო და ერეკლე მეფეს მაინც ხო ქიზიყი მხარს უჭერდა ყოველთვის რას ლაპარაკობ ერეკლე მეფეს ამბავს გაგახსენებ თუ გახსოვს რომ შემოუთვალეს ქიზიყელებმა ბაზარში მაშინ წნორში არის ბაზარი და იქ რაღაც არეულობა მოხდა რა მაშინ ერეკლე არ იყო ნაკურთხი მეფედ ჯერ კიდევ რა და რაღაც არეულობა რომ მოხდა ვერ აიტანა რა ქართველმა ქიზიყელმა კაცმა ვერ აიტანა და დაეტაკნენ ამას და მიანგრ-მოანგრის ამიტომ მაშინ აკონტროლებდა მომხდური რა მაგ ტერიტორიას და ქართველი ხალხი იხთიდა გადასახადს ხო და რომ მოხდა
ვერ აიტანეს, გოგოს მიაყენეს შეურაცხყოფა და ვერ აიტანეს და შეიკრიბა ქიზიყელების ისა და უთხრა არა უნდა დავარტყათო ამათო ესეო და ერთი მეფესაც შეუთვალოთო. მეფეს შეუთვალეს ერეკლე მეფეს მაშინ და ერეკლე მეფე ზაფხულის პერიოდი იყო და ანანურში იყო გასული, ანანურში ადიოდა ხოლმე იქ ზაფხულის პერიოდში. თავისი 40 მცველთან ბოდიგარდს რო ეძახიან დღევანდელ დღეს მცველებთან ერთად 40 კაცთან წავიდა. ამათმა ქიზიყელებმა უსტარი მისწერეს და ეს უსტარი ჩავიდა ცოტა გვიან და რომ ჩავიდა ეს გვიან ეს უსტარი ვაზირს თავარ ვაზირს ვინც ახდა მეფე იმას მიართვეს და ამან რო წაიკითხა ეს ჯერ მეფე ნაკურთხი არ იყო და შეიძლება ისეთი ვაშკაცი იყო ერეკლე არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი მეფე რომელიც ჩემთვის და რა ვიცი ქართველებისთვისაც ესია ხო და მაშინ ეხაო შეიძლება შეაკვდესო იქაო და მეფის გარეშე დარჩებაო საქართველოო რა და ცოტა გვიან შეუტანა და რო ნახა ერეკლე მაშინ თქვა რომ ესო როდის ჩამოიტანესო ეს უსტარიო და ვეზირმა უთხრა რომ ცოტა გვიან შემოგიტანეთ ვიფიქრეო რომ რაღაცა და 20 კაცთან ერთად გამოემართა ქიზიყში და ზუსტად დილა ადრიან 10 საათზე დაიწყო ეს ბრძოლა და არ ელოდებოდნენ და მეფე რო შემოვიდა გადახიეს ნახევარი მომხდურები მაშინ და მაგითი მოხდა რა რომ ხარკი დაუწიეს მაშინ და ქართველი ქალის ოფიციალური პატივისცემა წამოვიდა მაშინ იმ ტერიტორიაზე. აი ესე იყო ეს ისტორია ჩემო კარგო რა. ესე იგი კორკოტ. ესე იგი ჩვენ ორივენი ვართ იმის მომხრეები რეფერენდუმი თუ იქნება დაუჭიროთ კონსტიტუციურ მონარქიას მხარე. რაც საკვირველია თო. აი დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ გაგახაროთ ღმერთმა. გაიხარეთ ჩემო კარგო. ზარი მაქვს ეთერში მოვბრძანდით. გისმენთ. ტელევიზორს მოვცილდეთ ცოტა თუ შეიძლება. გამარჯობათ. გამარჯობა ჩემო ქალბატონო. ბატონო გია. გია. მონარქი რო იყვეს დღეს ამ კომისიას არაფერში არ დაჭირდებოდა შეკრება და პირველ ყოვლისა ძალიან გთხოვთ ერთი წუთით ვიტყვით გარეჯის საკითხის გარეშე გარეჯის საკითხი არა შეტანილი ბატონო გია რომელიც მიშამ გაასხვისა ჩვენი იქეთ ტერიტორიები სადოვრებილო წაღებული აქვს და საინგილო და ისენი და დღეს გარეჯედაც თუ ვართ უკვე ისეთ რამდენიც აქვს აღებული და ეხლა ეს ინტერნეტში ისტერებოდა რომ მდინარე შეუცვლელეს კიდე საინგილოში ზადა კიდევ მიაკუთვნის რაღაც ტერიტორიები აზერბაიჯანს და შეიტანონ ეს საკითხი ჩვენ რომ მონარქი ყავდეს ეს აცი არ მოხდებოდა გუშინ შეიქმნა ეს სახელმწიფოები 8 საუკუნის სომხები ჩვენ ვაარსებთ და ჩვენი ტერიტორიები მივაგდა რუსთაველზე რო ხართ ახალგაზრდებო ამაზე იფიქრეთ ამისთვის გამოდიოდა 90-იან წლებში ბატონო გია ჩვენც და მე ვარ მეორე ჯგუფის ინვალიდი 9 აპრილის ამისთვის გარეჯისთვის და ვიკლავდით მას და დღეს ევროპისთვის ვიკლავთ კაცო თავს ევროპას მონებას უნდებათ ამერიკასაც მონებას უნდებათ ხო ხედავთ ტრამპი რას უშვება დღეს უკრაინას მოსპეს განადგურეს და გადადიან ფეხით უკრაინაზე და ჩვენ იმდენიც არა ვართ და უარეს გვიზამენ და ამიტომ გვინდა მონარქი ჩვენ და ნამდვილად გვინდა დიდი მადლობა ქალბატონო მე პრინციპში დღევანდელი დღის თემა შეიძლება დაბადებულიყო ესე მონარქიაზე საერთოდ არ ვაპირებდი საუბარს მაგრამ პირველი ადამიანი ვის ჩაერთო იმან დაიწყო მონარქიაზე საუბარი და ეთყობა აქტუალური თემა იცით რატომ ნდობის ფაქტორია არ არის პარტიებით არჩეული ის და სად მე რაც ავიცი რაც წამიკითხია არ ვიტრაბახებ მაგრამ ცოტა არა მაქვს წაკითხული მაგის თაობაზე და ხედავ რომ მეფეების უმეტესობა როგორ ზრუნავდა აი დემეტრე თავდადებული ავიღოთ ჩემი რამოდენიმე მეფე მიყვარს და მათ შორის დემეტრე მიყვარს
თავისი ცხოვრებით ბევრი ცოლები ყავდა, თრიაქი უყვარდა, ესა, ესე არეულ დარეულად ცხოვრობდა ბოლოს პატრიარქმაც უთხრა რომ არ გაზიარებს, ანამ არ ჩამოყალიბდებდი ქრისტიანულათო და უცბად ღმერთმა გამოუგზავნა ისეთი რაღაცა, რომელიც გადასაწყვეტად ჰქონდა და ილია ჭავჭავაძეს რამდენჯერმე მაქვს ნათქვამი ამ გენიალურ პოემაში მეფე დემეტრე თავდადებულში, რომ მოვლენ მისინი თავრები რომ მოვლენ და ეტყვია რომ ჩვენ 2000 კაცი ჩემი 3000 ის და შევებრძოლოთო თქვენ თავს ვერ დაუთმოთო დაბარებული იყო უკვე მეფე დემეტრე ურდოში ხო და აი მაშინ ამბობს მე ერეკლე მეფე რომ ჩვენ ვერ შევებრძოლებითო ერეკლე მე დემეტრე მეფე რომ ვერ შევებრძოლებითო ჩვენო მაგათო იმიტომ რომ ისეთ რამეს გვიზავენო რომ ორსულ ქალებს გაგვილეწავენ კალოზეო და ჯობიაო რომ მე წავიდეო და ვეწვიო იქო და თუ შესაწირი ვარო და აქ ამბობს ერთ სიტყვას ხორცი მოკვდეს სული ცხონდეს მეფის თქვენის დიმიტრისაო და წავა ურდოში ეხლა რომელ მეთაურს და რომელ სახელმწიფო ხელმძღვანელს შევადარო საქართველოსთვის არ ვიცი ეხლა შეიძლება არიან თავის გამჭირველები მე არ ვიცი ღმერთმა ძალა მისცეთ მაგრამ მე რაღაც ვერ ვატყობ რომ თავის გაწირვა შეუძლია რომელიმეს მეფე დემეტრე თავდადებული რომელსაც წმინდანი არის დღეს და ჩემთვის პირადად ორი მეფე მიყვარს სიგიჟემდე ხა შეიძლება მეტიც დიდები არიან ვახტანგიც გიორგი ბრწყინვალეც დავით აღმაშენებელიც თამარიც ძალიან ბევრი მეფე ყავდა რომელიც მაგრამ ეს ორი მეფე მიყვარს რა ვიცი რა განსხვავებულად რა ერეკლე და დემეტრე თავდადებული სარიმა ქეთერში მობრძანდით ძალიან დიდი მადლობა რომ შემოვედი უბრალოდ იცით რა მაინტერესებს თქვენ თქვით რომ ძალიან გიყვართ ორი მეფე მაგრამ მე ვერ გავიგე რომელი არის ერეკლე გავიგე დავით აღმაშენებელი გავიგე და კიდევ თუ მეტყვით გამახსენებ არა მე გითხარით რომ განსაკუთრებით მიყვარს მეფე დემეტრე თავდადებული და ერეკლე მეფე მიყვარს განსაკუთრებით თორე ყველა მეფე მიყვარს ვინც გმირები იყვნენ ეხლა დრო დავიწყებ დავითი ვახტანგით რო დავიწყო გიორგი ბრწყინვალე რამდენი მეფეა რომელმაც მაგალითები გვაჩვენეს თავისი როგორ უნდა გიყვარდეს ქვეყანა და საქართველო და შენ ქვეშ მყოფი ერი იმიტომ რომ შენ ღვთითკურთხეული მეფე ხარ ძმაო და შენ გაბარია მთელი ქვეყანა ხო ეხლა თუ შეიძლება გავაგრძელებ იცით რა შეასაქმე? აი დააკვირდით, სულ ყველა ეს მეფე იყო კავშირში რელიგიასთან და ქრისტიანობასთან. ნუ ყოველ შემთხვევაში ვახტანგინა დაწყებული და ნუ ეხლა სხვები ეხლა მირიანს არ ვიტყვი. უბრალოდ ჩვენთვის ვახტანგი ძალიან მნიშვნელოვანია, ვახტანგ ესა გორგასალი, იქიდან დაწყება, ანუ დიდი მეფეები, ძალიან დიდი მეფეები, რომელმაც გააკეთეს რაღაცა უშველებელი. ყველა იყო ქრისტიანი, ესე იგი, ისინი იყვნენ დაყრდნობილი რელიგიას, ქრისტიანულ რელიგიას. გეთახმებით აბსოლუტურად. მითხარით მე. აი ეს ვინც ჩვენ ყავს 30 წლის განმავლობაში, ვინც მოდის სამდე, ვინმე ეყრდნობა იმ ქრისტიანობას? მოდი დავიწყოთ აქედან. ეხლა მართალი რო გითხრათ, არც ერთი აი შევარდნაძიდან დაწყებული მართალს გეუბნებით, არც ერთი არ უარგისი აბსოლუტურად. ვინ მოდის ამ სახელმწიფო სათავეში, ხან არ ვიცით. ვიღაცებს ტყუილ უბრალოდ ვეძახით, რომ დიდი პოლიტიკოსი იყო. ჩვენთან არც ერთი არ იყო დიდი პოლიტიკოსი. ესა ზვიადის შემდეგ ზვიადი არ იყო პოლიტიკოსი, მაგრამ ზვიადი არ იჩემებდა დიდ პოლიტიკოსობას. ის იჩემებდა მხოლოდ ქვეყნის სიყვარულს. დანარჩენი სულ ყველა იყო გამყიდველი, თავიდან ბოლომდე და ვერავის ვერ დაგვიმტკიცებ ჩვენს უკუსლას. ყველა ყიდიდა ამ ქვეყანას, დღემდე ყიდიან ესენიც და არაფერი არ გამოვა აქედან გენაცვალე და. ჩემო ქალბატონო, არ გახვიდეთ, გეხვეწებით ერთი წუთით. თუ არ ვცდები ბიბლიაში არის ესეთი მომენტი, სადაც მამაზეციერი რომ ხალხს რომ მიმართავს, რომ გასაგებენაზე, მაგათთვის გასაგებენაზე, რომ რა დამსახურებას ექნება ერს,
იმ მეფეს დაგისვავთ მეო რა. ეთყობა ეგ დამსახურება გვაქვს, ჩვენ რო ეს მეფეები ყავდა. აი ეს მანამდე ესენი და ეხლა კიდე ესენი რა. ეს ბატონო გიორგი, იცით რა შეასაქმე? მე არ შემიძლია შეურაცხყოფა მივაყენო მთელს ჩემს ერს. ნამდვილად არ შემიძლია. იმიტომ რომ მე ამერის შვილი ვარ და მე არ შემიძლია ჩემს მე შეურაცხყოფას არ ვაღარ, რისი ღირსით ვარ ხალბატონო. არ იმსახურებს ჩემი ერი, არ იმსახურებს ნორმალურ მართლს. იცით რა შეასაქმე? ჩვენ გადავდივართ ხოლმე, ხან იქეთ განვითარება გვინდა, ხან აქეთ განვითარება გვინდა. იგივე თქვენი ბავშვებზე იძახით. ის ბავშვები ხო ოჯახში იზრდებიან, კაცო. ნუ თუ იმ ოჯახში არ აუხსნიან იმ ბავშვებს, რომ გასაგებია, რომ აი ეს გინდა, ეს გინდა, მაგრამ ეს რო გინდა, როგორ შრომობ შენ ამისთვის? აი ჩვენ გვინდა ევროპის დონეზე ვიყოთ, დონეზე ვიძახი მე. ევროპის დონეზე განვითარების რო ვიყოთ, ამისთვის ძალიან ბევრი შრომაა საჭირო. ვინ შრომობს დღეს? აგაშენო ღმერთმა ხალბატონო. არაფერს არ აკეთებს. ჩვენი მთავრობა არაფერს არ აკეთებს, კაცო, უკვე 6 წელია თუ 7 წელია უკვე საერთოდ არაფერს არ აკეთებენ, კინკლაობენ და სისულელებს აკეთებენ, კაცო. ვერ გავიგე მე ამ ხალხს მე არ მესმის რა ემართება. ჯადოა გაკეთებული, ვერ გაიგო ვერაფერი თუ რა. ჩვენ ერთადერთი პიროვნება, ვინ შეგვიძლია ვენდოთ ვისაც, ეს არის ჩვენი პატრიარქი და იმისი ეპისტოლეები უნდა გქონდეს, ყოველდღე უნდა წავიკითხოთ ის ეპისტოლეები, რომ გავიგოთ რა ხდება ამ ქვეყანაზე. სხვა არაფერი მე არ როგორ გავყვე, ან ვის გავყვე, მითხარით, ოცნებას გავყვე? მართალი მზანდები. ოცნება მიყიდის ქვეყანას, კაცო. მანამდე ვის გავყვე, იმ დეგენერატ უკაცრავად, მაგრამ არ შემიძლია სხვანა. იმად გავყვე, ვინც უკვე გამიყიდა ქვეყანა და დამინგრია ქვეყანა. იმად გავყვე. ცოტა ხო უნდა გაანწრიო ეს ტვინი, კაცო. ერთადერთი ადამიანი ჩვენს ქვეყანაში დღეს ვისაც უნდა ენდო, ეს არის ჩვენი პატრიარქი. და ჩვენი სამღვდელოება, ის ხალხი, პატიოსანი, ჩვენი მღვდელები, რომლებიც ცდილობენ ყველანაირად რომ ამ ხალხს რაღაცა შეაგნებინონ, რომ დიდი მადლობა, მარცამდე მართალი ბრძანდები, დიდი მე მადლობა. არაფერი არ შემიძლია გითხრათ, ბატონო გიორგი, თუ არ მოვუტრიალდი და პატრიარქს არ დაუჯერხეთ, ამ ქვეყანას არაფერი არ ეშველება. დიდი ცამდე მადლობა. მართალი ბრძანდებით, ხალბატონო, ზუსტად მაგაზრზე ვარ მეც. და პატრიარქი და როგორც ლოცვაშიც მოიხსენიება ხოლმე ის მართალი მამები, რომლებიც ჩვენი ქვეყნისთვის ლოცულობენ, ბერები. წარმოიდგინეთ ეხა მაგათი ლოცვის გარეშე, ეხა ცოტა რთულია, რა ვიცი, ამ ეს ელექტორატი, რომელიც გვისმენს ჩვენ მაყურებელიც, მსმენელიც, სხვადასხვა აზრია, ზოგ შეუძლია პირდაპირ კითხვა დაიწყოს, მოიცა რა კორკოთ რა, გასუქებული ოქროებში ჩავსდარის მღვდლები ისინი. რაღა მაგათ უყურებს, შეკაიკაცო, თუ არის ეგეთი, რამე ღმერთმა მაგათ აპატიოთ, მაგათ რო რისხვა ელოდებათ, ეგეთი უნდა. თქვენ იმ ადამიანებთან დაიჭირეთ, სულიორი მოძღვარის არჩევა თქვენ თვითონ შეგიძლიათ. ეს დაშვება არის, ვინმე კი არ გაძალებთ, ან ხელებს კი არ გიგრიხავთ, რომ იმასთან. სულიერი მოძღვარი, შენ უნდა მოერგო იმას, დაუჯერო, შე როგორც შე რაც გაინტერესებს, იმასთან დახვეწო. რაც არის ქრისტიანული რა მაგაშია მთელი საქმე. ზარი მაქვს ეთერში მობრძანდით. ბატონო. გამარჯობა ბატონო გია. გამარჯობა ჩემო კარგო. წლებია რა გიყურებთ, გცნობთ და ძალიან დიდ პატივს აქცევთ მე და ჩემი მოჯახი. გენაცვალეთ თქვენ სულ ყველას, მაო, მადლობთ. მე წარმოშობით კახელი კაცი ვარ, თბილისში ვცხოვრობ. დიახ. ქალაქში ვერ გავდივარ. 55 წლის კაცი ვარ. დიახ. იმიტომ ვერ გავდივარ, გია გენაცვალე. იმიტომ მიყვარხარ, რომ ჩემი გიგილო ხარ. გენაცვალე ხო, ჩემი პატარა ბიჭი, ისეთ პატივს აქცევთ, რა ვიცი, აი ზის და დღე-დღე რო გიყუროთ ტელევიზორში მაგის. აი პირადად თქვენ პატარა ბიჭ ჩემგან დიდი სიყვარული უთხარით რა. გენაცვალე გაიხარეთ და აი რო გავდივარ არაჭდება ჩვენ ქართველობაში. ჰალო. გენაცვალეთ ხო გისმენ, გაიხარეთ უღრმესი მადლობა ბატონო გია. აი არაჭ მე მამაუებთან დავდივარ, ჩემი ცხოვრება სურათი არ მაქვს გადაღებული წერში რო არ იყო ბავშვობის გარდა. სულ მამაუებთან დავდივარ, მამაუებთან ამაქვს შეხება.
შეგეწიოთ ძმაო, მამას ეციერი შეგეწიოთ, თელ თქვენ ოჯახს და გაიხარეთ, შემოგია. ეგ ისე ადვილად იგრძნობა ხოლმე ჩვენ ცხოვრებაში რა, რომ ადამიანი ვინც მორწმუნეა ზუსტად ეხა მე რა ვიცი ერთ რამეზე მე ყველა მაინც მცირედ მორწმუნეები ვართ ბოლო რაღაც სასწაულებს ველოდებით ხოლმე ზეციდან რომ ჩვეულებრივ ცხოვრებას გავყვეთ ჩვენსას გადავხედოთ და ნახავთ რომ ღმერთი როგორი მოწყალია თითოეული ჩვენთაგანისთვის დიდი მადლობა ჩართვისთვის ბატონო ჩემო შეგვეწევა ღმერთი ჯამრთელად ვყავდით ჯამრთელად რომ ყური დაგიგდოთ ხალხმა ეგ მინდა რა მეტი არაფერი გაგახაროს ღმერთმა შენ გენაცვალე დიდი მადლობა ძმაო მადლობ ჩემო კარგო აი ხალხო ბიჭო აი განა რა ეხა ხო არის ის მომენტი რომ აი ადამიანი როგორ ტკბილა ხო ერთმანეთს ესე ადრე მე ჩემი ბავშვობიდან მახსოვს როგორ ტკბილა როგორ არ იყვნენ კაცო გველების მეტი რა იყო შხამების მეტი რა იყო მიდიოდა სისინი და ჭორავობდეს მაგრამ მეტი წილი კარგი ხალხი იყო რა მეტი წილი სიკეთის გამკეთებელი ხალხი მეტი წილი შემფასებელი ხალხი იყო რომ ვიღაცას არ დასწავდნენ სუფრა მაინც ისეთი სიტუაცია იყო რომ მეზობელს გადმოიპატიჟებდი ლუკმას გატეხავდი რაღაცა ის იყო სუფრაზე გვერდზე არ დაისვავდნენ რა ვიღაცა თაღლით ვიღაცა მატყუარას მერე დაიწყო ეს კია თაღლითი მაგრამ ტრესტის მართველია და რა იცი რაში გამოგადგება დღესაც ეგ სიტუაცია გონიათ რა სხვა არის პარტიებში რო ხართ გაერთიანებული ზოგი იმიტომ რომ დღეს იქ ჯობია ხვალე როგორც მომენტი დადგება ორშაურად გაყიდით თქვენი მეებს მე ყველას როგორ აი ძანა ქალბატონმა რომ საქართველოში არ ეკუთვნისო სამწუხაროდ ეკუთვნის ქალბატონო ეხა იმის შემდეგ რასაც ნაციონალური მოძრაობა ერქვა რაც ტელევიზიაში ნანახი გვაქვს როგორ აუპატიურებენ და ასაქმებენ ერთმანეთს ტანზე როგორ აუბედურებენ ადამიანს მაგის შემდეგ და მაგათ მომხრეების შემდეგ შეიძლება საქართველო გიყვარდეს ან შეიძლება საქართველო გიყვარდეს იმის ფონზე რასაც ქვია ბიძინამ სიკეთეები გააკეთა კი ბატონო ტაში აქვს დასაკრავი თუ რამე სიკეთეა გააკეთა მაგრამ დანარჩენი რო ეს გაუღორდა გვერდზე და ოღონდ მიავაზელინონ თავისავები ესე როგორ შეიძლება არ შეიძლება ეგრე რა თქვენ სტომაქების გაზრდას უყუროს სხვა ადამიანებმა ეგ მწყინს მე თორე თან ყველა მე ის იმას აბარებს კორკოტა რაზე გვაგინებს არ გაგინებს ძმო ღმერთმა შეგარგოთ რა ფული დაგითვალეთ თუ რა მაგრამ მე ჩემ თავზე მწყდება გული თქვენ რო გენდეთ და ესე რო იაფად გადმოგაბარეთ ყველაფერი რა აი ჩემ თავზე და ჩემისთანა ბიჭებზე რომელიც კისერზეც მობრძანდით ძმაო და ფეხებზე დაგვიკიდეთ ჩემ თავს არ მივტირივა რა ღმერთი არ მიმატოვებს იმიტომ რომ ყოველთვის დიდება მის სახელს ყველანაირად ვცდილობ რომ ნაკლები ვიღაცაზე რაღაცა ვთქვა რაღაცა ეს განა რა ფრთიანი ანგენოზი ვარ ჩვეულებრივი ადამიანი ვარ მთელი ჩამისი ჭუჭყით და ყველაფრით ჩემო კარგო მაგრამ თქვენ ვინა ყოფილ ხართ ბიჭო თქვენ უმადური კაცის დედა ავატირე მე რა ზარი მაქვს ეთერში მობრძანდით წუხრი მშვიდობისა გია ბატონო როგორ ბრძანდებით კარგად გენაცვალე ძმაო გვეც რავი სიკეთეს გისურვებ ძმაო გაიხარეთ თქვენ გია აი ხა ეს აი ხე მოგესალმე ძველებურად იმიტომ რომ ძველ ქართულად იმიტომ რომ მეფეებზე საუბრობთ სხვათა შორის ძალიან მაგარ მეფეებზე ეხლა გთხოვთ დავამთავრებინო თუ შეიძლება ჩემი აზრით გასაკვირველია გისმენ ჩემო კარგო ხო აი რომ ანეთ თქვენი არ იყოს მეც ვყავს ჩემი ორი უსაყვარლესი მეფე მაგრამ ეხლა როგორი რაღაცა იცით ერთმა ვერ შეძლო და მეორემ კიდე რატომღაც აკეთა უცებ გეტყვით პირველი გიორგი პირველი კი ბატონო ნომერ პირველი და ისა დავითის დიდი პაპა დიახ ხოდა იმ კაც კარგი აი რო იწვიან ფიზიკური ზიზღი ქონდა იმ ძაღლი ბასილისა კარგად გვახსოვს ისტორიისა და კარგა ვაშკა სურათაც ეომა და ბდღვინი გაატინა ორთიდან და კიდე იყო მაგარი კაცი იყო მაგრამ არ იყო ბოლომდე ძალა სამწუხაროდ დიდი იყო ბიზანტიონი მაშინ და კარგად გვახსოვს რომ დააუბრდა და ის კიდე ეხლა ხო იცით რომ
გიშთან რო პაძელნიკოვას დაიწყებ არ გაგება ალხაკიმი ბნედიანი კაცი იყო და არ გამოვიდა ეგვიპტსა რო ვერ გაადინეს დღვინი და აი დავით აღმაშენებელს უკვე ერწუხის და მით უმეტეს დიდგორის ბრძოლას მერე და უკვე მერე კიდე მამლანი რო გააქცია სამარცხვინოდ ისეთი ძლიერი იყო საქართველოს ამხელა ჯარი ჩვენ შეგვეძლო ბიზანტიის აღება მაგრამ არ ვიცი რამ შეუშალა ამ ნომერ პირველ ქართველს დიდ დავითს ხელი რომ განავრცოთ ვიცი ამის შესახებ ორიოდე სიტყვით თქვენ და აი ესა მამიდის ხათრი ხო არ შეინახა მეთქი მარიამ ბაგრატიონის იმ რომელიც ვიცით რომ ორი დიდი იმპერატორის მეუღლე ბრძანდებოდა თორედ აიღებდა კონსტანტინოპოლს თავის რა ქვია ბიძაშვილს მამიდაშვილს კონსტანტინე ბოტინაიძეს დასვავდა იმაზე ხო და დღეს ჩვენ ვიქნებოდით როგორც უანგარიშობ ესე რომ აი ერთი წუთით არ გახვიდეთ უკაცრავად რომ გაგაწყვეტინეთ არა ხო და დამთავრებინეთ მეთქი იმიტომ საქმელი დამრჩა კი ბატონო გისმენთ არა ბრძანეთ არ დავითზე უცბად ორ სიტყვას ვიტყოდი დავითის სიძლიერე მაგითი დაიწყო რომ გასწორება დაიწყო ეკლესიიდან ძმაო ქვაბავაზაკები კი ბატონო ბრძანეთ თქვენი სიტყვა მაგითი დაიწყო დავითის სიძლიერე თქო მაგი ვთქვი კი ბატონო ხო და არა მე რაც ვამბობ რომ ბიზანტიონი აგვიღო და ჩვენ ყოფილიყავით იქ დომინანტები თურქები ხო ვეღარ აიღებდნენ ის საოცარი იმ ბრომის პაპის უსულგულობით და გერმანიის იმპერატორის და ჩვენ დღეს ვიქნებოდით ჩემი გამოთვლით სადღაც 50-60 მილიონიანი ერი იმხელა ტერიტორიაზე იმიტომ რომ ჩვენი მომრევი უკვე აღარ იყო და აღარც ისინი აღარ იქნებოდა მე მგონი ვერც მონღოლები ვერ შემოვიდოდნენ და რომ გაწირეს ახალციხელი შალვა და ის გვახსოვს და ხო და ეგ მეფე და ხო ნუ ეს ორი როგორც ბრძანეთ და მოღალატებს და ჩემი კუმირი იყო კიდე ერთი მაგარი კაცი თქვენ გემახსოვრებათ გუარა მამპალი რომელიც ვითომ ძმასთან კიშბობდა მაგრამ არაბებს არ ახარებდა ხოცდა იმათი დვინი გაადინა რო იტყვიან და ბოლოს აი მოღალატეობაზე საშინელი ის ხო იასე ფალავანდიშვილმა ვითომ ჩაუშვა ეს შეთქმულება 32 წლის გასალანძი კაცი ხო მაგრამ მაგარი კაცი იყო თქვენ კარგად გახსოვთ გაბრიელ ყაზბეგი ბიძაშვილი ჩვენი სასიკადურო მესე რა ალექსანდრე ყაზბეგის რომელმაც ემასქნა რა ქვია გააფრთხილა რომ არ გინდა წმებო წელს კი დავხოცავთ ამათ მაგრამ მე უხეში ძალა შემოვა გაზაფხულზე თოვლი რო დადნებო გადამოვლენ და სულ გაგვანადგურებდა და მართალიც ყოფილა და კაცი ხო ახლა ჩვენში ხო ბატონოგია ეს არის საშინელებაა ჩამშვები ხალხი გვეზიზღება მაგრამ ის იმ კაცმაც სამანელები ანუ 42-იანელები ხო გახსოვთ ის ხიმშიაშვილი და ესენი ხო ეგ ხო რა ქვია ადამ ბობღიაშვილი ადამ რა ქვია არვანელი და ეს სასიგადულო ხალხო ხო და ის გარსევან კურდაიძე მიმცნობილმა მოღალატემ ჩაუშვა საბჭოთა იმასთან მაგრამ იმასაც თავისებურად სამდა რომ ქვეყანა ეგეთი უნდა ყოფილიყო ხო მიხვდით ანუ ესეთი გამყიდველი კი არისო და ესეთი ის კი არისო რა ქვია ჩამშვები და უბედური დღეს რომ ჩამშვებობა ხელობად გადაიქციეს ამ არაკაცებმა თქვენი თქმის არის ხო სამ კითალი ბაზებმა და ყველა რაირაც კოლსკი კაცები არიან აღარ მინდა რა ამაზე საუბარი რა ვიცი მომიტევეთ გამიგრძელდა ძალიან კარგი ექსკურსი გაკეთდა მთელ ისტორიაში ისეთი რომ დიდი მადლობელი ვარ თქვენი გენაცვალეთ თქვენა რა აი ხალხო მართალსა ჩვენი გტკივა რომ ვერ აგვიტანია ქართველი რო ქვია და იმას რომ მოღალატე უწერია ან ჩამშვები უწერია რაღაცა უწერია ისეთი რა განა სადმე ფურცელზე ტანზე და სახეზე რო აწერია რა რომ გამყიდველია რა როგორი ცუდი რა მე გამყიდველობას მაინც ეხა თუ იმ თვალსაზრისით უყურებ რომ ამ საქციელით საქართველოს მოიგებს ვიღაცა მითხრა რომ აი მიშა ფიქრობდა ესეო ო მაგრა ფიქრობდა რა მაგრა ფიქრობდა ძმაო ეგრე როგორ ფიქრობდა საქართველოსზე რომ აღარ მინდა რა პატიმარკაძე აღარ მინდა ლაპარაკი მაგრამ რო გამო მანამდე ხომ აქ ნათქვამი მაგისტვის არა ყველაფერი რაც სათქმელი მქონდა ჩასრულები რო დადიოდი თქვენ ეხა უმეტესობა პარლამენტარები და დაჟე იმის მხარეზე რო იყავით რა მიშა და ტაშს უკრავდით და ისა თქვენ სუნი აგდიოდათ სულ ყველას მაშინ მიშაზე ჩვენ ცხვირი ცხვირზე ქონდა მიდებული და ოჯახები გაწირული ქონდა და ისეთი ომი და დავიდარება ქონდა გამოწყობილი მაგასთან ძმაო ვინ არის ერთი კაცი მითხარით ეხლა დღეს მართვაში ვინ არის რა იმას როგორ ვენდო 60% როცა ნაციონალი იყავი და უცბად კარდინალურად გამოიცვალე და შეგეცვალა ყველაფერი ტანი შეგეცვალა სულიერება თუ რა
მოკლედ რა, ძალიან საფარჩაკეთში ვცხოვრობ რა. ზარი მაქვს ეთერში, მოგბრძანდით. ალო, ბატონო, გია, საღამო მშვიდობისა. საღამო მშვიდობის. აი, ახლა მინდა პირველ იმას გავცეთ პასუხი, თქვენ რო თქვით, რომ მე მოგამეზრებ თავი, კი არ მოგამეზრებ და სიხარული დგელოდებით, როდის გამოჩდებით. აი, გენაცვალეთ. თქვენ გენაცვალეთ, თქვენ დიდი მადლობა თქვენი ნდობის. პლუსი და თქვენი მინუსი ყველას გვიხარხართ, იმიტომ რომ ობიექტური ადამიანი მგზავნებით. აი, ნამდვილი კახელი, აი, გულიდან ამოხეთქილი ძალიან დიდი ამდენი ზღირსი თუ არ დიდი მადლობა ჩემო ქალბატონო. ნამდვილად მე კოლორიტი თან თბილისის კოლორიტი ხართ ეს აღარ არიან თბილისში კოლორიტები ბატონო გია. მადლობ ჩემო ქალბატონო გენაცვალეთ. აი ვის თქვენ გიღალატოთ და არ მოიქცე სათანადო. გვაბეზრებთ სხვებივით, იმიტომ რომ თქვენ ხართ ძალიან ობიექტური. მაპატიეთ სხვებთან შედარებით ეს გამგებმა გაიგოს. ახლა მინდა აი ამ მონარქებთან დაკავშირებით ბატონო გია თქვენს მე ახლა ექსკურს არ გავაკეთებ ისტორიაში იმიტომ რომ ძალიან ძვირი დრო არის ეთერი მე გეტყვით რომ სოფლიოს მონარქიულ სახელმწიფოებს ჩვენისთანა გმირი და წმინდანი მეფეები არ ყოლია ეს ხო მართალია დიახ გეთახმებით ხო, მაგრამ აი ჩვენი დიდი მაგრამ ჩვენ აღარ გვყავს სამეფო ტახტის მემკვიდრე. აღარ არიან ბაგრატიონები. მუხლან ბაგრატიონები ხომ იცით რომ არ იყვნენ სამეფო ტახტის მემკვიდრეები ბატონო გია. დიახ, მართალ მზადები. მე თვითონ ბატონო გია დიდი გვარის წარმომადგენელი ვარ. კეთილი. დიდი გვარის წარმომადგენელი ვარ. ესე იგი 21 შვილიშვილიდან 2 დავრჩით ჩვენ. მაგრამ აი რო უყურებთ აი საქართველოს დღევანდელ მდგომარეობას, აი ეს მონარქისტები რომ გამოდიან, იცით გული მტკივა. და მაპატიეთ და პატრიარქი შეიყვანეს შეცდომაში დიდი აი თავსავხი მიწაზე თავს პატრიარქზე რომ ამას ვიძახი. დიდ შეცდომაში შეიყვანეს პატრიარქი. ის სპექტაკლი რომ გაითამაშეს, ხო ვარ მართალი? რო ჩამოიყვანეს რო ეს მომავალი. აი არ იყო ის ბაგრატიონი. არც ბატონი ნუგზარია სამეფო ტახტის ბაგრატიონი. აღარ აქვს ბატონო გია. სხვებმა ეს ბულგარეთი, ესპანეთიდან იმათ ინგლისში შეინარჩუნეს დინასტია. ჩვენ აღარ ყავს სამეფო ბაგრატიონი, სამეფო ტახტის. აი ეს არის ჩვენი უბედურება. სამწუხარო ფაქტია, სამწუხარო. ძალიან დიდი მადლობა ჩემო ქალბატონო და აი ხა ეგეთი ადამიანი რომ რაღაცას გეტყვის რომ აი ესე და ნუ აქავართ და მიდი კორკო და მართალი ხარ და შენგენ აი თქვენ გენაცვალეთ რა თქვენ ვინც გიღალატოთ აი ხა ვიყურე ხათრი რა არის რა მე შეიძლება სხვა არაფერია მაგრამ ხათრი მაქვს აი ძალიან დიდი იმ ადამიანების განა ვინც მაქებს ნახეთ როგორი მომენტი ერთი მინდა ძალიან ისეთი შინაურული რაღაცა აღსარებაზე რო დავდიოდი ჩემს მოძღვართან რაღაცას რო ვეტყოდი ხო არის ისე რომ მე შეიძლება ის კიდე დააშაო რა ესე არ არის რომ ერთხელ იტყვი და დამთავრდა და მე ფრთოსანი ანგელოზივი დაფრინა ვეგრი არა ჩვეულებრივი ცხოვრება იქ შეცდი ახლა მაგრამ აი იმის ხათრით რომ კიდე ერთხელ არ მომწეოდა ამ ცოდვის თქმა რამდენჯერ გადამიფიქრებია რამდენი რამე რა დიდება უფლის სახელს რა და მოდი რა ჩვენც ღმერთის ხათრით ხო შეიძლება რაღაცა გავაკეთოთ ვიღაცა არ ჩაუშვათ ვიღაცას რო უჭირს ლუკმა გაუტეხოთ ვიღაცას რაღაცა გაუკეთოთ ისეთი რომ აი ვინმეს ხათრი კი არ დარქოთ ღმერთის ხათრით და სიყვარულით და თქვენ მიხვდებით რომ ეს ხათრი კი არ არის ეს არის შიში ჩვენ სულიერების მომავალზე და დიდი სიყვარული უფლისა რა აი ეს ხათრი რასაც დავარქვით ჩვენ ზარი მაქვს ეთერში მოვბრძანდით მოგესალმებით ბატონო გამარჯობა ჩემო ქალბატონო ჯანმრთელობას გისურვებ გაიხარეთ
კარგია ამ თემაზე რომ დაიწყეთ საუბარი სოციალისტური თემა ეს არის ყველაზე მტკივნეული თემა დღეს ჩვენს ქვეყანაში. დიახ. ჩვენ ბევრჯერ ვიტყვით ხოლმე რომ იმ დროში რა თქმა უნდა იმ დროში ძალიან ბევრი კარგი იყო და იყო რა თქმა უნდა ცუდი. ეს ის დრო რო უხსენ რომ იმ დროში რა იყო იმ დროში რომ კარგიო ხორცის გამოყენებას უფრო მეტი შემოსავალი ქონდა ვიდრე პედაგოგსო. დღეს ყველა ვაჭრებია, დღეს ვის აქვს ფული ისევ ვაჭრობაში ვინც არის ფული დიდი ფული იმათ აქვს. სხვას ვის აქვს პედაგოგს აქვს ეხლა როგორც ვაჭრობაში აქვს ფული იმდენი და რა შეიცვალა? არაფერი არ შეცვლილა პირიქით უფრო უარეს მდგომარეობაში ჩაგვაგდეს ვიდრე მაშინ პედაგოგს უჭირდა მაშინ პედაგოგს და სხვასაც კიდე ჰუმანიტარული დარგი აღარ არსებობს. სულ არის ვაჭრობაზე გადასული ექიმი, პედაგოგი, ყველა დარგი ვისაც ფულთან აქვს საქმე ეს ვაჭრობა არის. ხო და აქედან გამომდინარე ჩვენ მე მაგალითად მირჩევნია ის მაშინ არ ქონდა ჩვენ დამოუკიდებლობა ამისთვის ვიბრძოდით და ამისთვის ვიკლავდით თავს რომ ჩვენ დამოუკიდებლობა გვინოდა და არა კაპიტალისტური წყობა. რაც მოგვიტანა კაპიტალისტურმა წყობამ 30 წელიწადია ვხედავთ რომ შედეგი ჩვენ ვერაფერი ვერ მივიღეთ მიიღო შედეგი ევროპამ ჯერეთი ეს რომ ტერიტორიები დავკარგეთ ევროპას სახელი ხალხი დავკარგეთ მე ევროპამ თავის სასარგებლოდ უვიზო მიმოსვლა გააკეთა იმისთვის რომ აქედან იაფი მუშახელი წაიყვანა იქ და იმ იაფი მუშახელს ამუშავებს და იმ ქვეყნებს ამდიდრებენ სადაც მუშაობენ. ხო და ჩვენ ამივიღეთ არაფერი კარგი გარდა ამ ხალხი დაპირისპირებისა არა ეს პარტია მოწონს არა ეს პარტია მოწონს და მაშინ მაინც ამისი არჩევანი არ იყო და ვიყავით მშვიდ ხნარად ვიყავით და ქონდა ყველაფერი და იყო შესაძლებლობა ახლა თქვენ რო თქვით სტუმარს და მიაწოდო დღეს ადამიანს უჭირს თავის გადარჩენის მართალი ბრძანდებით მაგას ვამბობ ისო რამე თავის გადარჩენისთვის და კი გულით გინა მიაწოდო მაგრამ შენ რო იმდენი არ გაქრო შენც კონდეს და იმასაც ამაზე ვეღარ აზროვნებ ადამიანს მართალი ბრძანდებით ამოაგდეს ეს სიკეთე ამოაგდეს მე კარგი გაკეთდა არაფერი პირიქით ყველაფერი ცუდი ჩვენ ხელს უწოდეთ ქუჩაში რომ ვინმე წაიქცევდა ხელად აბა წამალდა დღეს წამალი ისეთი ფასია რომ დაინახო წაქცეული მალავ წამალს რომ ამ ხელა ფასი უნდა გადაიხადო წამალში ხო და როგორ უნდა მიაწოდო ვისმეს წამალი როცა ასეთი ფასებია ყველაფერს საშინელი ფასები მე გამოდიან და პენსიები მოგვიმატეთ და ეს პენსიის მომატებას რა აზრი აქვს ფასები იზრდება პენსიას გაზრდის პერიოდში და ხელფასებთან გაზრდის პერიოდში ფასები იზრდება და მართალი ბრძანდებით შედეგი რა არის და აზრი აქვს კი უნდა მოვეწყოთ გავიზარდე პირიქით ფასების დარეგულირება უნდა მოხდეს უნდა ვიცოდეთ რა ხარისხიანი ეს რა ფასია ყველაფერი უხარისხო და ხარისხიანი შეიძლება ერთში იყიდებოდეს და ამდენი სულ ვაჭრობა მეტი არაფერია ჩვენ ქვეყანაში როცა ყველა დარგი სპეციალისტი იყო ძალიან დაფასებული ყველა დარგი სპეციალისტი იმ დროს და ყველა დარგს ჰქონდა თავისი სამსახური პატიოსნად მუშაობდნენ და იყვნენ და დღეს არავის პატივს აღარ ექიმს პატივს არავის რო გინდა რომ ვიღაცას გულით მიესალმო გულით მიეხალისო უკვე ამისი ხალისი ჩაკლეს ადამიანებში აღარ არის ეს და აქედან გამომდინარე მე ნამდვილად იმ ძველ დროს მას კი არა საბჭოთა კავშირს კი არა გულისხმობ მე გულისხმობ სოციალისტურ წყობას რომელიც იყო ქვეყანაში ეს იყო ხალხზე მორგებული დიდი მადლობა ქალბატონო ჩართვისთვის მე ერთ რამეს ვიტყვი რა ეს წყობა კაპიტალისტური ქვია კომუნისტური თუ რა
ადამიანებთან დამოკიდებულება როგორი არის, მაგას აქვს მნიშვნელობა და თვითონ ინდივიდი როგორ ცხოვრობს. ერთი რამე მახსოვს, რომ ის იმაში არის შეხვედრა წარსულს, მწარეა ეგ შენი ლუკმა ალმასხან, მწარე, ხო გახსოვს და ეგა ალმასხანის არ იყო. რა ვიცი, იქ ვიზდებოდი ამ კომუნისტური პარტიის მმართველობის პერიოდში და მე სახში არ შევსულა, რომ მაცივრის ზილ მასკვა იყო ეგეთი მაცივრები, გამოეღო ვინმეს და შიგნით პროდუქტი არ ქონოდა რა. იქიდან იქამდე ცხოვრობდნენ თუ რაღაც, ზუსტად იცოდნენ, რომ ის 80 მანეთი იყო თუ რაღაცა, მაშინ ხორცის 2 და 20 მანეთი, 2 და 20 ღირდა. 2 მაინთი და 20 კაპიკი. ეგრე თუ არის რა, წავყვებით რა. 100 ერთი კაპიკი ღირდა და დღეს ლარნახევარი ვიღაცა მითხრა 100-ო და კიდაღა აი გავსულე და ჩემთვის როგორი სასაცილო ციფრები ახლა დღევანდელი წარმოიდგინეთ ან იმ ადამიანებისთვის ვინც ჩემზე უფროსები არიან რა. ნუ რა გითხრათ ახლა ერთი რამეა რომ გათითო კაცებული არის მაგ თვალსაზრისით ქალბატონო გეთანხმებით რომ თვითონ არა აქვს საშუალება ადამიანს რომ ვიღაცას ლუკმა გაუტეხოს, მაგრამ ეს საქმეა როცა შენ არა გაქვს და ცდილობ რაღაცას რომ მაინც პატარა მოუციცქნო რა და რაც შეიხება რომ ეს პენსიები ის არის ვის დავაბრალო მე თქვენ ვერ დაგაბრალები და თქვენ მე მოულელია ქვეყანაც მოულელია ქვეყანა ყველაფერი კარგია რაც კეთდება ამხელა სახლები 90,000 სახლი აშენდა ის მაგრამ თვითონ ეს მარტო 5 კაცი რო გამდიდრდეს რაღაცა ხო შეიძლება გაკეთდეს ისეთი რაღაცა ის ფონდი რასაც ადამიანს რაც ეძლევა ეხა კათარზისივით ეს პატარა სასადილოები რაც არის არ არის ცუდი მაგითი რაღაცას ფონს გადიან ხალხი მაგრამ რაღაცაი სულიერად დაცემული არის რა იქ რომ მიდის ადამიანი შეგუებულია მეტი რაქნას მიეცით სამსახურები ხალხს გახსენით რაღაცა რომ იცოდეს რომ მაგისი შრომა ფასეულია და იმ 20 კაპიკს აიღებს თუ 5 ლარს აიღებს თუ 10 ლარს იცის რომ თავისი ოფლით ან ინტელექტით ან რაღაცით არის დამსახურებული რა მაგაშია საქმე რა გვაცხოვრეთ რა ცოტა ნორმალურად ნუ გაძღებით და გადაძღებით გული აგერევათ რა ცოტა ხანში რა სარი მაკეთერში ან ინტელექტით ან რაღაცით არის დამსახურებული ბატონო ბატონო გისმენთ ალო ეთერში ხარ ჩემო კარგო გამარჯობა ბატონო მოგესალმებით გამარჯობა ჩემო ძვირფასო ჩემო გორგო 2010 წლიდან მახსენდება თქვენი ხმა იმ სახსენებელს ესე იგი არასვენებდი და 91-92 კარავის მონაწილე ვარ პუშკინის სპექტაკლით შემოგევლეთ თქვენ გენაცვალეთ თქვენ კი ისე ვაიმედებ და ისე ემოციაში ვართ რომ დავირაზმოთ და კიდე მივხედოთ ჩვენ ქვეყანას ბატონია აი თქვენი გამოსვლა აი მხარს გვაძლევს ოიტყვია როგორც ერეკლეს უთხარი მგლეხმა რომ აიო შენაო იმედი მოგვეციო რომ არ დავეცემითო რა და ვერ დაეცემა საქართველოს მართალია უფალი ჩვენთან არის ბატონია მაგრამ უნდა შეიცვალოს წესები უნდა ვიბრძოლოთ ამ ესე იგი ამ ნაცკოც ესე ნაცები არიან და პორტირებული ნაცები არიან მართალია კარგად გადაგვაგდეს გვერდზე დაუდეკით გვეგონა რომ ბატონი გრიგორიჩი ჩვენ ესე იგი მოგხედავდა მაგრამ პირიქით ნაცები გამრავლა აღორძინა და დღეს ვიზახ ნაციონალები ესენი არიან რა მნიშვნელობა აქვს ეგენი მაგაც გააღვიძეს და ერთად კარგად პინგ-პონგს თამაშობენ. ამიტომ ჩემი შემოთავაზება არის ესეთი რამე რომ გააჟღეროთ თქვენ ხელგემწიფებათო პირველი მიუხედავად სოფლის მეურნეობას, მიუხედავად ეკონომიკას, აბგზავნოთ გარედან შემოსული ეს რაღაც ქიმიები, რაც ხალხსაც ამლავს, იდეოლოგია, რწმენა ქართული იდეოლოგია ევროპას გავყვირვათ კაცო ევროპელი
ვინ მოვა გერმანელი მოვა ბატონო გეისაგვიშენებს თუ ვინ მოვა რომელი ევროპელი მოვა და საქართველოს ჩვენ უნდა ავაშენოთ ხო მართალი მგანდებით ქართული სახელმწიფო ავაშენოთ ხალხო და პირველი რაც არის ხო ეს ფასები დავაგდებინოთ ამ მაფიოზებს პირველი რაც არის სოფლის მეურნეობა ავახორციელოთ პირველი რაც არის სამუშაო ადგილები შევხვდათ იცი რესურსის ქონდა იმ არ სახსენებელი კომუნისტების დროს ოიძახიან არ სახსენებელი იყო ყველაფერი მუშაობდა ხალხო ყველაფერი ხალხი ღიმილით დადიოდა ქუჩაში ბატონო ვინც არ მუშაობდა იმას იჭერდნენ ძმაო პირდაპირ რა ვინც არ მუშაობდა დიდი მადლობა ჩართვისთვის ჩემო ბატონო ეს ემოციაც იქიდან არის რომ ადამიანს აი ნახეთ როგორი რაღაცაა და ორ წამში დავამთავრებ რა როგორ აი ადამიანების უმეტესობას უნდა რომ კარგი გააკეთოს თუნდაც თავისი ოჯახისთვის ის ოჯახი ამ ოჯახებისგან შედგება ჩემი ქვეყანა თორე დანარჩენი არაფერი ოჯახისთვის კარგს რო გააკეთებს და ნახავს ხო არ არის ქართველი კაცი ძალიან ღორი რა თუ გააკეთებს და კარგად რო ყავს ოჯახი აი გაიხედავს იქით ვიღაცა რაღაცას გაუნა იქ ვიღაცა რაღაც სოფლის მეურნეობა პატრიარქმა რო ბრძანა სოფელს დაუბრუნდეთ ტყე წავიდეთ იქ იმიტომ რომ ისეთი მომენტი შეიძლება დადგეს ლუკმა პური მოენატროს ქართველ კაცს ჩვენ არა ვართ როცა ილია ჭავჭავაძე მისი ლოცვა შეეწიოს თელ ჩვენ ქვეყანას რო წერდა ჩვენ ვართ აგრარული ქვეყანა რა ჩვენ ახლა რაღაც იმებს ვერ ტანკებს და რაღაცებს ვერ გამოუშვებთ ეს რო კარგად დალაგდეს ხო ვიქნებით აი კამფეტებივით რა და ცოტა ხელი შეუწყოთ რა ამას რა დიდი მადლობა ყველას დღევანდელი ჩემთან მეგობრობისთვის თანამონაწილეობისთვის ღმერთმა მშვიდობა მოგცეს უყველას არა მგონია რომ ქართველი კაცი წაიქცეს რა თვითონ თუ არ წაიქცია თავი იმიტომ რომ ეს მიწა ღვთისმშობლის წილხვედრი მიწა-წყალია ამას ყველაფერი ნორმალურად ექნება ჩვენ როგორი სულით გავალთ აქედან ამაზეა ჩვენი ცხოვრებით დამოკიდებულება მეტი არაფერი მშვიდობით ბედნიერად შეგეწიოთ მამაზეციერი